პრეცედენტამდე მცირდება საშემოსავლო გადასახადი 1 იანვრიდან ეს ფიქრობთ ახლა გარკვეული შეღავათი ახლა განსარგებლოთ იმით რომ უთესობაში ვნახე კენდერ ჩვენი დროის ბოლოსაც კინარა მისარგებლოთ ბატონო დავით ცენტრალებით ხო ჩვენ უნდა ავშენდით და ვერ გაგვიდია დაახლოებით ეგეთი ну да гарга савида сакахат да ძალიან მეური დაბიბროდა რა ვიცი რა ეს მოხერხეთ მოკლეს ну ეპირამიდა ერთ კითხვა ძალიან ძები ბატონო ჯიორავსა ზუსტად ძალიან საყურად ღებო მონაცვამი იყო რა აი რუსეთმა ვერ აიტანა რომ ჩვენ დემოკრატიული ღირებულებების ქონე ქვეყანა ვითარდებოდა წარმატებით ამ რეგიონში რა თქო და რუსეთ საქართველოს მიმართ აქვს პრეტენზია მაგრამ ეს პრეტენზია რუსეთს ეკნება ყოველთვის ჩვენ დემოკრატიული ღირებულების დაბიბროდა მას უნდა ეს არის გეოპოლიტიკური სწავლების სფერო ფისი კიდე დემოკრატიული იყავი კიდე არ იყავი და ას პრობლემა სწორედ იმაში ჩვენი პრობლემა არავით არის დემოკრატია ამ ქვეყანაში არ არის არ ყოფილა ეგ ბოლო კოტრიტელი თუ გაუარეთ სა დემოკრატიის ხარეს თორე არ გაუმჯობესებულა ნამდვილი არფერამდე არ იყო ძალიან მანამდე იყო არ შემდგარი დემოკრატია ფაქტიკულად არ შემდგარი სახელმწიფოს და ბოლო 4 წლის განმავლობაში ეს პროცესი წავიდა უკვე ეს აღარაც მაგო ჩემი გაცხადებით იგივე ყველა ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციის ის როგორც არის მაგალითად ფრიდომ ჰაუსი შეგვიძლიათ ნახოთ და საქართველოს არის ნიგერიის და ვენესუელას გვერდი და ჩემ უბოჩავესი რომ დიდი დემოკრატია არის გული სადავო არ არის ზუსტად იგივე ინდექსი გვაქვს ჩვენ იგივე ჟურნალი ეკონომისტის მიერ რეიტინგის და ასევე ძალიან უკანა ვარ და საქართველოს დემოკრატიის ხარისხი არა თუ არ არის ახლა ტენდენცია იყოს ზუსტად დემოკრატიის ჩახშობა და ტიპიური პროამერიკული იბატონო პროამერიკული ავტორიტარული რეჟიმის დაყარებით აი ტენდენცია მიდიოდა აქამ და მამან ვიწილა და მან მიგვიყვანა ამ შედეგამდე რაც დღესაა. აქ იქ პროცესმა შეკითხვა იყო დასრული რომ ესე იგი აი რა უნდა ვქნათ ანუ რა უნდა გააკეთოს მუსი. აქ ახლა არის ძალიან ეს მდგომარეობა. ასაკურველი ვიწილა ოპოზიციაზე დამოკიდებული როგორ განვითარდება მოვლენები და ხელისმოლება რაც გააკეთეს ეს ჩვენ ვიცით. ეს ჩვენ ვიცით და ჰირეს რა გააკეთოს სტანდარტი. რაც გააკეთებს ყველანაირად შეესწრება შეინარჩუნოს ხელის ნარჩენებს დაлауფლებაში. ირემ ზანკაშვილი ბოლოს დროს დაკავებულია პრაქტიკულად საარჩევნო კამპანიით, იმიტომ რომ ბოლოს უკვე ისეგი დადის მუშებთან, გლეხებთან, ვეტიტრუსებთან, ბოლოს ისიძია ჩვენს ტელევიზიაში დააფართოს გააშუქეს რომ სტანდრა რულოსმა იგალობა იმაში სამების ტაძარში. თუ ეს უკვე არის წინა საარჩევნო კამპანიის და არჩევნები მზადდება ახლა საპრეზიდენტო ალბათ არ. ეს ყოველ შემთხვევაში ალბათ ის შემონახულია ხოთ საპრეზიდენტო არ ამგონია მაგ თვითონ დავიზნებით, მაგრამ სწორედ ეს არის ჩვენი ამოცანა რომ ვაიძულოთ ხელისუფლება კოორდინირებული, ძალიან ეს მიზანმიმართული მოქმედებით, კარგი სისტემური სამოქმედო გეგმით, ფაიძულოთ ახალი საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები დანიშნა. ამით უნდა გამოყენებული იყოს მაქსიმალურად საერთაშორისო ფაქტორი, ის საერთაშორისო ზეწოლას, რაც დღეს არსებობს საქართველოს ხელისუფლებაზე. იმიტომ რომ ამ ხელისუფლებაზე ყველა რა ვამბობ, ფენ ამბილად რაღაც ნიშნის მოგები და ჩაფადრებული ადამიანის პოზიციიდან. ამ ხელისუფლებას ელემენტარულად არ აქვს რესურსი მდგომარეობიდან გამოიყვანოს ქვეყანა. რაც ამ მას შევადარებდი რაღაცა არის ეს ბერძნულ მითოლოგიაში მეფე მიდასი რომელიც ყველაფერს რაც ხელს შეეხება უფრო დიქცეოდა ჩვენი ხელისუფლება ეს არის რაღაცნაირად მიზნობდურება იყო კი ის მაგრამ ჩვენი ხელისუფლება არის ანტი მიდასი გარკვეულ წილად ანუ რაცაც ხელს შეეხება ყველაფერს აფუჭებს შეუძლებელი ასეთი ამ კატასტროფის მერე არანაირი საშუალება როგორც მოინდომოს ძალიან კარგად უბრალოდ შეიძლება ახალი დრო ხომ გადავა საკასტი ჩვენ გვესმის ახლა არ არის ყველაზე უარეს წარმოადგენლები ამ ხელისუფლების ეს მოსული ხა აკეთა გვესმის რომ ჩვენ ესე იგი წარმატებას მივაქციეთ ჩვენ ამას ვაკეთებთ ჩვენ იმას ვაკეთებთ აი არაკომპეტენტურობაზე საერთოდ ლაპარაკი არა ეს 1-2 შეცდომა კონდა დიდი ყველაფერი კარგად იყო სულ ეს მესიჯი მოდი ახლა ასეთი აი ამ პოზიციიდან შეუძლებელია რამე გააკეთო თუ შენ არ გააცნობიერება თუ გააცნობიერებ ერთ გრა პასუხისგებლობის საკითხი. პასუხისგებლობა რა ნიშნავს? ასე კი არა რომ პრეზიდენტმა რო თქვა ახლა, რაღაცნაირად რომ მე ვარ პასუხისგებელი ხო? მე ვარ ადმინისტრაციულია. რო თუ პასუხისგებლობა ნიშნავს იმას, რომ არ უნდა რომაო. პასუხი უნდა იყოს რეალურად. ხან უნდა გადადგეს, ეხლა ასე კატასტროფას ქვეყანაში გამოიწვის. ძველთა ფიქოთი დღეს რაღაცნაირად გადადგება. ეს არის მისი პატრიოტული მოვალეობა. თუ მას შეიძლება პატრიო. იმიტომ რომ ის როგორც ფიგურა. ფიგურა როგორც ეს არის სიმბოლო, უკვე მარცხი. სიმბოლო დამარცხებული ქვეყნის. სადაც არ უნდა წავიდეს მას ეს სიმბოლური ასე ვთქვათ, შლეიფი გაყვება ყველგან უკვე. ნებისმიერ მოლაპარაკებაზე, ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ ხელშეკრულების ხელმოწერის დროსაც სააკაშვილი როგორც მარცხის სიმბოლო იქნება ყველგან. შეუძლებელია. შეუძლებელია მდგომარეობის ნორმალიზება. იგივე რუსეთთან მაგალითად როდესაც ახლა ფერაფორე ვერ გვექნება ისეთი სიამბელობის ფიუჩერსობა რუსეთთან, სანამ ესეთ სიტუაციაა და სანამ არის სამეთაურო
გახსენავ საპირეს საპირეს ამ ქვეყანაში მაგრამ ოდნავე რაღაცა ცივილიზებულ კალაპოჩი გადაყვანას კი შეუძლებელი იქნება ეს ხელისუფლება განს შეუძლებელი იქნება ევროპასთან ევროპასთან ჩვენ პრაქტიკულად ურთიერთობა გავიფუჭთ ასე რომ რას გავაკეთეთ გავაკეთოთ უნდა ისო ყველაფერი ესაკი აუცილებელი და არასაკმარისი პირობა ხელისუფლების შეცვლისთვის მაგრამ ეს არის უდენად ფუნდამენტური პირობა ამ ხელისუფლების ხელში ვერაფერს ვერ აქ ლაპარაკი იმაზე რომ კოორდინირებული მოქმედება ხაც ოპოზიციის და ასევე გამოყენება საერთაშორისო ფაქტორებს. ოპოზიცია უნდა წარმოჩინდეს გაცილებით უფრო სოლიდურ ძალას. იგივე მეორადეგობრივი შეკითხვა პასუხობს. საერთაშორისო პროგრამები შეგონდა. არა მარტო რესპუბლიკურ პარტიას, წინააღმდეგობის ძალას ხონდა ნაკლებად უყურებს ხალხის აგულს. ბატონო დავით კითხვა და კი, არა, მაგას ვამბობ ზუსტად, მაგრამ სწორედაც ძალიან სოლიდური უახლოეს მომავალშიაც წავიდეთ გამოყენება გეგმით, თუ რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ და მაშინ უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. ამ ხელისუფლების გასტუმრებას როგორ ვაპირებთ და შემდეგ რას ვაპირებთ ამის. არის თუ არა ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისი ახლა ამაზეც მიდის ჯაბასი. ფიქრობ თუ არა რომ მიხეილ სააკაშვილიც წინა საარჩევნო კამპანიას მაგალითად თქვენს ქუთაისში იყო თუ არა ეს წინა საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთი შემადგენელი და რას მოახერხებ თუ არა უკეთესი შესთავაზთან რა შესთავაზებ ამ მომჩევლ მოქალაქეს ქვეყანა. რა თქმა უნდა არის პოლიტიკური კრიზისი და უფრო უარესი ძნეობრივი კრიზისი ქვეყანაში იმიტომ რომ ყველა ცუდი რაც ამ ხელისუფლებამ გააკეთა ეს არის მაგალითი იმისა რომ შენ შეგვიძლია არ ისწავლო შენ შეგვიძლია არ მიიღო განათლება არ არის აუცილებელი სიღრმეებში წახვიდე არ არის აუცილებელი წლები იმუშაო თავაუღებლივ თავარი არის ერთადერთი რამ პირადი ერთგულება პრეზიდენტის მიმართ პრეზიდენტის მიმართ ამიტომ ეს ზნეობრივი კრიზისი არა შერჩევითობა პირადი ერთგულების მაგალითით ხო? ახლა მე რა თავაზობ ჩემო ძირფასო ბატონო ერთადერთი მე შემიძლია თქვა, იმიტომ რომ დავითმა თქვა ახლა აქ რომ პროგრამები წიწერებოდა, ოპოზიციასაც ჰქონდა პროგრამა, ოპოზიციურ პარტიებსაც ჰქონდა, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს პროგრამებს არ კითხულობ. საქართველოში პერსონიფიცირებული არის პოლიტიკა. ადამიანები არჩევენ თავის რჩეულს ან პარტიას, ხარეგნობის მიხედვით, ქცევის მიხედვით, სიმაღლის მიხედვით, ის მაღალია, ის დაბალია, ის სუქანია, ის მელოდია. ამის მიხედვით, ეს პრიმიტივიზმის მანიშნებელია. სამწუხაროდ საქართველოში ისე სკანდირება მიდის დელადების სახელებს ვიძახებ ჩვენ. ეს იყო აი, როცა რომაელები შევიდნენ ბრიტანეთში და მერე კალედონიას, ანუ დღევანდელ შოტლანდიას მიადგნენ, მაშინ ნახეს რომაელებმა პირველად, რომ ადამიანები ბრძოლის დაწყების წინ სკანდირებდნენ თავისი დელადების სახელებს. სამწუხაროა ეს, ჩვენ ვერ წავედით წინ, აი ისევ გაუმარ ჯოს, ისევ გაუმარ ჯოს, ტადი, ტადი, გადადექი, გადადექი, ამ დროს ის არ გადადგება. ეს არის პოლიტიკური პრიმიტივიზმი ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ. ჩვენ არ ვკითხულობთ პროგრამებს. ჩვენ არ ავართ და აი დღესაც ხო მე მინდა ოპოზიციის გამოსახედიდანაც თქვა ხო, ოპოზიციას ყავს საკმაოდ დიდი რაოდენობით მომხრეები, ხო ყველაფერს თავი დავანებოთ, არნახული დაშინებისა და ტერორისა და გაყალბების პირობებში ოპოზიციას 800,000 მაკაცს ამით ახმა, მაგრამ აი იქაც ხო ჩვენი მომხრეები სამწუხაროდ. აი გვეკითხებიან რომ აი როდის დაამხობთ მიშას? როდის გაუშვებთ მისას? იშვიათობა თავით დამეთანხმება ამაში, როცა გვეკითხება ადამიანი, აი რა იქნება მერე? როგორ აპირებთ? აი თქვენ ესეთი იშვიათობა ლაპარაკი ხართ? ხო, ანუ როგორ ვინ იქნება შემდეგ? ყველა ამას კითხულობს. არავინ არ კითხულობს რა იქნება შემდეგ? ეს უკვე მე3-ჯერ მოგვდის ჩვენ ქართველებს, ქართულ საზოგადოებას. ბოლოს და ბოლოს და მიხეილ სააკაშვილი ციდან არ ჩამოფრენილა, მასზე არ დაბადებულა. ის ჩვენი საზოგადოების პროდუქტია. ჩვენ თვითონ ჩვენთაგანი ვართ ჩვენი საზოგადოების პროდუქტი. მე არანაირად ახლა ზნეობრივ უპირატესობაში არ ვდგავარ, იმიტომ რომ მეც მონაწილე ვარ ამ ქვეყნის გაქცევაში, ისე როგორც თვითონ ჩვენთაგანი ამ დარბაზში მსხვდომნეც და ვინც არ გადაცემას უყურებს და ვინც არ უყურებს. ქვეყნის მიმართ ვალდებულება არ არის დიპატარობაზე დამოკიდებული. მეც დავითით, ხალბატონი ჩიორას, ბატონი დავითით, ბატონი ნიკას, ისეთივე დოზით ავართ ვალდებულნი ამ ქვეყნის მიმართ, როგორც ნებისმიერ